გამარჯობა, ამ ვიდეოში გასწავლით როგორ მოვიმატოთ TikTok-ზე ლაიქის რაოდენობა და ფოლოვერების. პირველ რიგში შევდივართ ამ საიტზე, links დაბლა ჩავწერ. ეს არის ჩემი აკაუნტი მაგალითად, შეხოთ აქ დარეგისტრირდებით ამ საიტზე და შემდეგ რასაც ვაკეთებ პირველი ვაწებით დობავით აკაუნტს და ჩაწერ თქვენ იც და იპოვით აკაუნტს და დაამატეთ. მე ამ შემთხვევაში დამატებული მაქვს. შეგიძლიათ ბევრი აკაუნტის დამატება. ამით უფრო მეტ კოინებს დააგროვებ და მეტ დავალებას მისცემთ სხვებს, რომ გამოიწეროთ თქვენი ახალი და ლაიქონ. თავიდან უნდა მოაგროვოთ ეს კოინები. შედიხართ. ზარაბოტატ აწერია. 20.34 კოინი მაქვს დაგროვილი და რამდენიმე დავალება მეც მივეცი სხვებს და მოულმატე ფოლოვერები. აქ არის ყველა დავალება ერთად და თითო-თითო სამმოაგდებს ხოლმე ასე. და აქ წერია 0.51 კოინი ერთ დავალების შესრულების ფას. გადავიდეთ აქ. ეს არის ლაიქები და ბოლოს გამომწერები. შევდივართ ეს კოინები რომ დავაგროვოთ ვიპონის დავაწებით. ულაიქებთ და გამოვდივართ. ასე ანუ ყოლებით ალაიქებთ და გემატებათ კოინები. შემდეგ ბევრი ვარ ვილაპარაკო. თქვენ როგორ უნდა მიცეთ დავალება რომ გამოგიწერონ ან დაგილაიქონ. 20 ზადანიეს დავაწებით. და აქ არის სამი გრაფა, სადაც წერია add likes, add followers, add views, ანუ ლაიქების მომატება, ფოლოვერების და ნახვების.